50 წლის ქალბატონი, მოულოდნელად აღმოცენებული გულისძიების უსიამოვნო შეგრძნებითა და თანხლებული გამოხატული ქოშინით. რა ცვლილებებია ერთოკარდიოგრამაზე და რომელი დაავადებები შეიძლება იყოს მასზე პასუხისგებელი? როგორც ხედავთ, არცერთ განხრაში, არცერთი QRS კომპლექსის წინ ბეკბილი არ რეგისტრირდება. ვარგუჭოვანი QRS კომპლექსები არის არარეგულარული, სხვადასხვა ERR ინტერვალები. ესე იგი, აქ არის წინაგულთა ფიბრილაცია, მოსიმციმი არითმია. მისი ტაქისისტოლური ფორმა, ვინაიდან გულისცემის სიხშირე არის 200 წუთში. 15 კვადრატში დარეგისტრირდა 10 QRS კომპლექსი. გულის ერთული ღერძი არის ნორმალური, გვაქვს დომინანტური ერგბილები პირველ მეორე განხრებში. ერგბილის ამპლიტუდა V6-ზე განხრაში უტოლდება 35 მმ, რაც მეტყველებს მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიას. QRS კომპლექსები არის ნორმალური, თუ არ ჩავთვით AVF განხრაში QRS კომპლექსის RSR პატერნს, ანუ მის M ფორმას. შეიმჩნევა S სეგმენტის დეპრესია V4 განხრაში, V5-ში და V6-ში. ტეკბილები ნორმალურია. ანუ ერთოკარდიოგრამაზე არის მოსიმციმი არითმია პარკუჭების შეკუმშვის არაკონტროლირებადი სიხშირით. V4 და V5 განხრებში ჩვენ ნახეთ იშემიური ცვლილებები, რომლებიც შეიძლება დაკავშირებული იყოს გახშირებულ გულისცემასთან. იშემია შეიძლება იწოდოს წინაგულთა ფიბრილაციას. თავის მხრივ, წინაგულთა ფიბრილაცია გახშირებული პარკუჭოვანი რითმით ასევე შეიძლება გახდეს იშემიური ცვლილების მიზეზი. თუმცა აქ ნაკლებ სავარაუდოა, რომ გულის იშემიური დაავადება იყოს პირადი დიაგნოზი. აქ უფრო საფიქრებელი არის გულის რევმატული დაზიანება, მაგალითად მიტრალური სტენოზი, ასევე თირეოტოქსიკოზი, ალკოჰოლიზმი ან კარდიომიოპათიის სხვა ფორმები. დიურეზული საშუალებებითა და ნიტრატებით გულის უკმარისობის გადაუდებელმა მკურნალობამ შეიძლება მოქცეს კარგი ეფექტი, მაგრამ პარკუჭების შეკუმშვის სიხშირის ადეკვატური კონტროლი მაინც ხორციელდება დიგოქსინით, რომელიც საჭიროების შემთხვევაში შეიძლება ინტრავენურადაც შევიყვანოთ. ერთული კარდიოვერსია ჩვენ დაგჭირდება მაშინ, როდესაც იქნება გულის მძიმე უკმარისობა. მაგრამ სანამ ამ პროცედურას ჩავატარებთ, უმჯობესია წინაგულთა ფიბრილაციის პირველადი მიზეზის გარკვევა. გახსოვდეთ, რომ პაციენტებს, რომელთაც აქვთ წინაგულთა ფიბრილაცია, შეიძლება დაჭირდეთ ხანგრძლივი ანტიკოაგულაციური თერაპია. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მოსიმციმი არითმია, მისი ტაქისისტოლური ფორმა და ისემიური ცვლილებები.